მოგესალმებით. მინდა გესაუბროთ Toyota Lexus-ის ავტომობილების სერვისის შესახებ, რომელსაც გააჩნია KDSS სისტემა. ეს თანამედროვე და რთული სისტემა საჭიროებს სპეციალურ მომსახურებას. წარმოგიდგენთ, როგორ სრულდება თეგეტა მოტორსში შესაბამისი სისტემის სერვისი და რა უნდა გაითვალისწინოს ავტომობილის მფლობელებმა, რომლებსაც შესაბამისი სისტემა გააჩნიათ. რა არის KDSS-ი? KDSS-ი არის Toyota Lexus-ის მიერ შექმნილი დაკიდების კინეტიკური სტაბილიზაციის სისტემა, რომელიც ავტომობილის მოხვევის და მანევრირების დროს უზრუნველყოფს მის განივ სტაბილიზაციას. მარტივად რომ ახსნათ, მოხვევის დროს, მოხვევის საპირისპირო მხარეს ახისტებს ავტომობილი ამ სისტემის საშუალებით, რასაც უზრუნველყოფს სპეციალური ჰიდრავლიკური და ელექტრონული კომპონენტების საშუალებით, და რაც საბოლოო ჯამში ზრდის ავტომობილით გადაადგილების კომფორტს. KDSS სისტემის სერვისისთვის გამოიყენება სპეციალური მექანიკური ტუმბო, რომლის საშუალებითაც ვცვლით ჰიდრავლიკურ სითხეს, გამოვდევნით არსებულ ჰაერებს და ასევე ძარის გადახრილობას ვარეგულირებ. წარმოებლის მიერ სისტემაში არსებული სითხე სრულ საექსპლუატაციო პერიოდზეა გათვლილი. მაგრამ უნდა გვახსოვდეს, რომ ჰიდრავლიკასთან დაკავშირებული ნებისმიერი სერვისული ჩარევის შემთხვევაში რეკომენდირებულია სითხის შეცვლა. იმის დასადგენად გააჩნია თუ არა ჩვენს ავტომობილს KDSS სისტემა სერვისში მისვლის გარეშე, მარტივად შეგვიძლია გასაღების მეორე პოზიციაზე გადაწევით დავაკვირდეთ თუ არის საინფორმაციო დაფაზე შესაბამისი ინდიკატორი. რაც შეეხება უგზოობას, KDSS სისტემა უზრუნველყოფს დაკიდების უფრო დიდ გაშლას, რაც საშუალებას აძლევს საბურავს არ დაკარგოს მოჭიდება საფართან და გზის რთული მონაკვეთი უფრო მარტივად გადალახოს. თუ თქვენ KDSS სისტემით აღჭურვილი ავტომობილი ყავთ, გახსოვდეთ, რომ მას განსაკუთრებული მომსახურება სჭირდება და ეს თეგეტაში უკვე შესაძლებელია.